BMG წარმოგიდგენთ. თბილისში ევროპის საავიაციო ფორუმის Connect 2018 საიუბილეო რიგით მე-15 ღონისძიება დაიწყო 22 თებერვლის ჩათვლით ფორუმში 65 ავიაკომპანიისა და 250 აეროპორტის 500-ზე მეტი წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. ფორუმზე დამსწრე დელეგატები განიხილავენ საჰაერო ტრანსპორტის სფეროში არსებულ და მოსალოდნელ გამოწვევებს, ასევე საფუძველი ჩაეყრება ავიაკომპანიებსა და აეროპორტებს შორის ახალ ავიამიმართულებაზე თანამშრომლობას. ფორუმის მიზანია, რაც შეიძლება მეტი ავიაკომპანია დაინტერესდეს საქართველოს ბაზრით. დეტალურ ინფორმაციას უკვე საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი ქეთი ალექსიძე მოგვაწვდის, ის ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველ რიგში გვითხარით, რა სოლოდებით ფორუმიდან, რა შეხვედრები გაქვთ ჩანიშნული ამ დღების განმავლობაში. მოგესალმებით დათო, ბექა, მივესალმები ტელემაყურებელს. დღეს ჩვენთვის ნამდვილად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ ამ ტიპის ფორუმების ორგანიზება ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია მისი განვითარებისთვის, ასევე მისი ცნობადობის ამაღლებისთვის. ჩვენ რეალურად შევძელით ის, რომ დაახლოებით 65 ავიაკომპანიის და 250 აეროპორტის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, ერთ სივრცეში ჩამოგვეყვანა. რეალურად ჩანიშნული გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრა. ვფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებული იქნება ეს ღონისძიება და უკვე მონაწილეები აღფრთოვანებას ვერ მალავენ საქართველოს შესახებ. ძალიან ბევრი მათგანი აღნიშნავს, რომ არა ეს ფორუმი, ისინი ალბათ ვერ ჩამოვიდნენ საქართველოში და ვერ გაიგებდნენ ესეთი კარგი ქვეყნის არსებობის შესახებ. ასე რომ ვფიქრობ, რომ უკვე ჯერ არ დაწყებულა ფორუმი და წარმატებას უკვე მივაღწიეთ და ვფიქრობ, რომ ამ ტიპის ღონისძიებები მნიშვნელოვნად ხელს უწყობს ქვეყნის ცნობადობის ამაღლებას. რაც თავარი მიზანია რომ ინფორმაციის გაცვლა და მიწოდება მოხდეს, თქვა სხვადასხვა ავიაკომპანიებს, აეროპორტებს შორის საქართველოს შესახებ მათ მიიღონ ბევრი ინფორმაცია, თუ მათ ისედაც ქონდათ, ასე ვთქვათ, და ჩამოვიდნენ პირდაპირ, ასე ვთქვათ, საქმიანი კონტაქტების და შეკულებების გასაფორმებლად. რეალურად ამ ფორუმზე დამსწრე ავიაკომპანიებთან ჩვენ გქონდა ურთიერთობა გქონდა რა თქმა უნდა სხვა ავიაკომპანიებსაც, შესაბამისად კონტაქტი რა თქმა უნდა უკვე იყო. რეალურად ეს არის ძალიან საქმიანი შეხვედრა, სადაც დაგეგმილი არის მრავალი ორმხრივი შეხვედრა აეროპორტებსა და ავიაკომპანიებს შორის, ავიაკომპანიებსა და სხვა მომწოდებლებს შორის, ასევე არის სხვადასხვა მიმართულების და ავიაკომპანიების ბრიფინგები კონფერენციის სახით და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიზნად ისახავს მომავალი ავიარეისების განვითარებას და თანამშრომლობას. რაც შეეხება საქართველოს და უშუალოდ ჩვენ რა თქმა უნდა ინფორმაცია მიწოდებული გქონდა ბევრი ავიაკომპანიისთვის, თუმცა ის შესაძლებლობა რომ ის ადამიანები რომლებიც უშუალოდ იღებენ გადაწყვეტილებას ამ თუ იმ ავიაკომპანიის ახალი რეისის გახსნასთან დაკავშირებით ჩამოვიდნენ აქ, უშუალოდ ნახავენ თუ რა ტიპის შესაძლებლობა გვაქვს, როგორია ჩვენი ინფრასტრუქტურა, როგორია ჩვენი აეროპორტი, რა ტიპის ტურისტული შეთავაზებების გაკეთება შეგვიძლია და აი ამ ყველაფრით უკვე უფრო დეტალურად დატვირთულები წავლენ საქართველოდან. გასაგებია. ქალბატონ ქეთი, როგორ ფიქრობთ, რამდენი ახალი კონტრაქტის გაფორმებას შეძლებთ? თან ჩაეყრება საფუძველი დღევანდელი ფორუმიდან, ალბათ გაქვთ რაიმე უკვე წინასწარი გეგმა განწყობა. პრაქტიკულად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ბიზნეს განვითარების გუნდს თითქმის ყოველი წუთი აქვს გაწერილი, გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრა. სხვა შეხვედრები გვაქვს როგორც ავიაკომპანიებთან, ასევე გვაქვს საკმაოდ ბევრი შეხვედრა მედიასთან, ძირითადად ეს არის ევროპული მედია, რომელიც დაინტერესებულია საქართველოს ტურისტული პოტენციალით და აეროპორტების განვითარებით და ასე ვთქვათ ტურიზმის სექტორის განვითარებითაც. კონკრეტულ რიცხვის დასახელებიდან ალბათ თავ შევიკავებ, თუმცა იმეც გამოვთქვამ, რომ ძალიან მოკლე ხანში საინტერესო სიახლეების შეთავაზებას მოვახერხებთ. ქალბატონო ქეთი, გარდა ასე ვთქვათ ფორუმისა, რა სიახლეები იქნება ახალ მომავალში, თუ მიდის მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად, რომელიმე ახალი ავიაკომპანიის ან და რეისის დამატების კუთხით, მით უმეტეს ასე ვთქვათ ტურისტული სეზონი აქტიური პრინციპში ახლოვდება გაზაფხული ზაფხული. სიახლეები რა თქმა უნდა გვაქვს, როგორც იცით, თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ბევრი ახალი მიმართულება იწყება პირდაპირ ევროპის მიმართულებით, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, როგორც ჩვენი ძირითადი დედაქალაქის აეროპორტი, საჭიროებს პირდაპირ მიმართულებებს. ასევე საკმაოდ წარმატებული იყო შაშანელი წელი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტისთვის და წელსაც აღნიშნული ტენდენცია გრძელდება. ასევე ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ვიზა ერი ახორციელებს კიდევ ერთ საჰაერო ხომალდის ბაზირებას და
შესაბამისად ახალი მიმართულებები ემატება პირდაპირ ევროპის მიმართულებით და ასევე სიხშირეები იზრდება მოთხოვნად მიმართულებებზე. პირველი თვე უკვე პოზიტიური იყო, ზრდა ფიქსირდა სამივე საერთაშორისო აეროპორტში და პროგნოზები პრინციპში დადებითია და ვიმედოვნებთ, რომ რეალობა მოლოდინი ბათუმის აეროპორტი ახსენეთ. ხომ არ იგეგმება წელს მისი გაფართოება? ბათუმის აეროპორტში წელს ბევრ მგზავრს ველოდებით. ამ ეტაპზე ოპერატორი კომპანია მუშაობს იმაზე, რომ არსებული მოთხოვნა დააკმაყოფილოს, რაც შეეხება გრძელვადიან გეგმებს, ამასთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა მუშაობთ, რაიმე კონკრეტული შედეგის, ასე ვთქვათ, დადების შემდგომ, ანუ ამ ეტაპზე ეს არის უბრალოდ მუშა პროცესი, რა თქმა უნდა, შევატყობინებთ საზოგადოებას. და კიდევ ერთი დეტალი, ამ ავიაკომპანიების ჩამონათვალში, რომელიც დარეგისტრირდა ფორუმზე, არის რაინი არის და საინტერესოა, ჩვენ ხშირად გეკითხებით ხოლმე მოლაპარაკებების ეტაპებზე, რაზე შეთანხმდით, თუ ხართ უკვე რაიმეზე შეთანხმებული, რომ შემოვიდეს ეს კომპანია, ბევრი ელოდება მას საქართველოში. რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ავიაკომპანია რაინერთან შეხვედრა ნამდვილად ჩანიშნული გვაქვს, რაც შეეხება რომ კონკრეტულ თარიღს ამ ეტაპზე სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ მაქვს რომ მოგაწოდოთ. ქალბატონო კეთი, კიდევ ერთი მხოლოდ სამგზავრო ასე ვთქვათ მიმართულება თუ სატვირთო მიმართულებითაც გარკვეული ავიაკომპანიები არიან დაინტერესებულნი, რომ ტვირთების გადაზრდის კუთხით ამ კონტრაქტები გაფორმდეს საქართველოსთან. ძირითადად ფორუმი მიზნად ისახავს ავიამიმართულების განვითარებას, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთვის კარგო მიმართულებაც ძალიან საინტერესოა და ამ ფორუმის ფარგლებშიც და არა მხოლოდ სხვა ფორუმების ფარგლებშიც ჩვენ კარგო ავიაგადამზიდავებთანაც გვაქვს ურთიერთობა. ქალბატონ კეთი, თქვენ თუშეთის აეროპორტში კონცეფციას ამზადებდით მისი განვითარების მიზნით, ან ასე ვთქვათ ვერტფრენების სადგომისთვის. რა ინფორმაცია შეგიძლიათ ახლა რომ გითხრათ, არის თუ არა საშუალება რომ ვერტოდრომი ან მცირე აეროპორტი გაკეთდეს ადგილზე? მოხდა შესწავლა, გვაქვს ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, არის რამდენიმე ალტერნატივა და სავარაუდოდ უკვე შემდგომ რამდენიმე თვის განმავლობაში უკვე გეგმავთ საბოლოო პროდუქტის დადებას, თუ რა შეიძლება იქ გაკეთდეს მისი გეოგრაფიული და მიდგომისგან გამომდინარე. მაგრამ წელს რაიმეს ველოდოთ? ჩვენ ასევე ვმუშაობთ ზოგადად საქართველოს მცირე აეროპორტების განვითარების კონცეფციაზე, რომ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდეს ის აეროპორტების ბადე, რომელიც უნდა ქონდეს საქართველოს შემდგომი წლების განმავლობაში და ანალოგიურად ვფიქრობთ, რომ ეს თლიანი კონცეფციას გაჟღერებას ძალიან მალე მოვახერხებთ. თლიან კონცეფციაში შეიძლება მოიაზრება ამბროლაურის არსებული უკვე ინფრასტრუქტურა იქ აეროპორტის და ამბროლაურის აეროპორტი მთლიანად დატვირთვა, ასე ვთქვათ, არ იყო შესაბამისი. ახლა რა მდგომარეობა ქალბატონო კეთი შეგიძლიათ რომ ეს მონაცემები საკმაოდ აქტიურად იყო დატვირთული ავიარეისები ზაფხულის პერიოდში. კვირაში დაახლოებით 5 რეისი გქონდა. მესტია მოგეხსენებათ, რომ დატვირთულია ყოველთვის. რაც შეეხება ზამთარში, რა თქმა უნდა, ისეთი დატვირთულობა არ არის, თუმცა საკმაოდ საინტერესო პროექტები არის დაგეგმილი რაჭაში და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე იქ დატვირთვა, როგორც ზაფხულში, ასევე ზამთარში იქნება საკმაოდ მაღალი. კი ბატონო. დიდი მადლობა, კეთი ალექსიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის.